და მაინც, როგორია F-30? ყველაზე პოპულარული მანქანა თბილისის ხედების სანახავად. დავიწყოთ ძრავებით. N20-ის შემთხვევაში არ იცი როდის გადაწყვეტს ცეპი რომ ემოციური ზიანი მოგაყენოს, ხოლო B48 ბევრად უფრო მშვიდი და საიმედო არჩევანია. ვისაც 3 და 0 გინდათ, N55 ნამდვილი მხეცია, სანამ ზეთს ისეთივე მონდომებით არ დალევს, როგორც თქვენ ცივ ლუდს. აი B58 კი სხვა ლიგაა. ისეთი გამძლეა, Toyota-ს ფანებსაც მოსწონთ. ვიზუალზე დიდხანს ნუ იფიქრებთ, აყენებთ M3-ის ბამპერებს, შავ დისკებს და ყველას აჯერებთ, რომ კაპოტის ქვეშ 400 ცხენია და არა შესაცვლელი პომპა. ინტერიერი დახვეწილი და კომფორტულია. იდეალურია, სანამ სახელურები ხელში არ ჩაგადნებათ. მაგრამ, სიმართლე ვთქვათ, მართვა მაინც სხვა სამყაროა. მოსახვევში ისე შედის, როგორც დანა კარაქში და საჭესთან ყველა ჩეკი გავიწყდება. თუ სერვისისთვის ფული გადადებული გაქვს, ყოველი ჩაჭერა სუფთა კაიფია. დააკომენტარე, შენი BMW შენთან უფრო მეტ დროს ატარებს თუ ხელოსანთან?